ვინიქნებიან ის ლიდერები, რომელთაც შეერთებული შტატების პრეზიდენტი ვაშინგტონში მიიღებს. Ამ სათაურით აქვეყნებს გამოცემა Foreign Policy სტატიას, რომელიც ვაშინგტონში დაგეგმილ ბირთვული უსაფრთხოების სამიტს შეეხება. Მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა ობამამ ბირთვულ პოლიტიკაზე საკუთარი შეხედულებები გამოაქვეყნა, შეერთებული შტატების პრეზიდენტი ვაშინგტონში მომავალ კვირას დაგეგმილი ბირთვული უსაფრთხოების სამიტისთვის ემზადება. ვაშინგტონში 47 ლიდერს ელიან, შესაბამისად ობამა ვერ შეძლებს თითოეულ მათგანთან პირისპირ შეხვედრას. Prezidentul s-a telefonat sau bar imilider aptan gada cuita, problema spiris pirșe cuadraze tahmoba vermiires. Ertirti madgani s-a cartulos prezidenti Mihail Saakashvili, romelmat prezident Obama s-a damam șvidebeli s-a telefonat zari, ramdeni me s-a atis in miro. Prezidentul Saakashvili m-a madloba gada uhada Obama s birtful summit zemit zvaistis. Prezidentul Obama m-a madloba gada uhada Saakashvili s-a cartulos auhanecim din resa artașorisă operație și ca s-a cutrebulit zvaistis. Netkvamia cartulim hari sangarishi. Tumca ნახსენები არ ყოფილა საქართველოს სწრაფვა ნატოში გაწევრიანებისკენ და საფრანგეთის მხრიდან რუსეთისთვის ახალი სამხედრო ხომალდის მიყიდვაზე, ნათქვამია გამოცემაში.